ვიწმენთ ესე იგი დაჩიფლეს რა ჩელენჯი რა და დაჩიფლავს დაჩიფლა ეს დაგაგიტო იარაღები ხარი დაუ ხო რა ე შეასრულო ვიდეო უიწველი უნდა შეასრულო აუცილებლად უნდა შეასრულო Hey, მოგესალმებით, მეგობრებო ყველას. დღეს ჩვენ ვითამაშებთ ესე იგი ბედვარს. No bed challenge, აი ამ ადამიანთან ერთად. გილოცავთ ახალ 2020 წელს. მაცდი. აჰა. ხო, ეს ჩემი პირველი 2020 წლის ვიდეოა. ხო, ეს უნდა ყოფილიყო წესით 2020 წლის პირველი ვიდეო, მაგრამ ჯერ hardcore-ი დავდე და შემდეგ ეს. ხო. ეხლა კი გააგრძელებთ ვიდეო. ჰე. вот კიდე შემოგვარტყა აჰა კიდე გასკრა ეგ არის ხო და დღეს ესე იგი ჩელენჯი გამოგვიწვია TSL Wolfmam რომლის ლინკი აუცილებლად აღწერაში იქნება და მოკლედ ესე იგი ეხალაშა გახსნის აი ამ craft mystery box-ებს ყოლაშუკა ხო გახსნა აა მიდი და მოკლედ ეხა გახსნის ჩვენი ლაშუკა და ცრაპტავს ეხა ორს გახსნა აი მოდი და ეს 3 ეს ვინ არის კაცო? დამაცადე გახსნა შემახინჯო. 3 2 1. ოთ 3 2 1. და let's go. იმედი არა მე წესი არ მომივა და არა. მიდი, მიდი, წავიდე, წავიდე, წავიდე. განდებლობა არა უნდა იმედი არა. Let's go. ვა, ენდერმიტი ფეთი. ვა, მოიცადე? პლეიერები ჩავთვათ და ენდერმიტი. ვაი, მიდი. ენდერუნა ენდერუნა ვაი ჩეკლეგი ვინდალი ჩვენ გვაქვს ესე იგი სამი loot chest-ი როგორც ხედავთ და მოდი და მოკლედ ესე იგი გავხსნათ ჩვენი loot chest-ი სამი ცალი გვაქვს ეს პირველი და მარცხნივ ჟოჯო ლეგენდარი ამომივიდა RIP კლიფი ეს რა არის კაი მე რა ნახავ და რატო გამოვიდი არ უნდა გამოსულიყავი კიდე ორი გვაქვს გასახსნელი. წავიდა, წავიდა. მოკლედ. კაი, ლეგენდარი მაქვს ამიტომ მათ დაეუშვა. ტაკვა მიიღე, და ტაკვა მიიღე. რა, ცეცეცეს მუშერ. ჩა. ბიჭო, რა წაგახსნა მაგ მომენტში? ხოვიდე მომენტში. ხედა? ვაუ, სადმე. ნუ რა ხედავ შენ. გაჩნე და გაქრე. არა, გაჩნე და გაქრე. ოკეი. აი, ისეთი არაფერი. მოკლედ ესე იგი შევედით პირველ რაუნდში. ხო, მოკლედ ესე იგი შევედით პირველ რაუნდში და ხო, აი ესაზე ვიყავი და ეხა თავიდან ვიღებ იმებს, რა ქვია, მატერიალებს. ოდი, მოდი, მოდი ვარ. მოდი, დავით, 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 დავით. Вообще, მე вообще не могу, кстати. Кайгат нахонди, сабе. დავედით, მიდი. დავედით, დავედით, დავედით. ო, ისეც უფუშავს, ესეც უფუშავს, კაცო. აი გადა. სამოდი ვარ მოკლას. დაიცა, დაიცა, დაელო, დაელო, უყურე. ვინმე ხوار მოდი შევთან. არა, მე. დავაი, დავაი, დავაი. აქ ჩავარდეთ. წამო, აქ ეთკენ, მე რა სულვარდები მკლავებში, მინა წამო. 5, 4, 8, 8, 8, 8, 8, 3, 2, 1. ავიღე, ეგ არის, 2 ემერალდი მაქვს. აპლი. 3 და ეხა მე 4-ისკენ მივქრი ვარ. სამი 4 მაქვსო, წავედი. მე 4 მაქვს, წავედი. წავედი. ნუ ზუსტად მეყო ბლოკები. ის დახეზე ვეთ კიდე რა კაჩავები. აი. დავა, მიდი, დავა. 4 ვაქია, ახლა შაპრესი გავძლიერ. ალელუია. ეგ არის, იმედია პირველი რაუნდზე მოვიგებთ. ხო ლაშუკა. იმედია, ბრო. ეგ არის. ეგ არის შაპრესის სვორდიც გვა, იმენა შხული პინა სვორდი. ეხა ვიყიდი მე. Упс. Swords, ვიდერ კინისას. TNT მაქვს და 4 ემერალდი. კაი, წამოგად მოდი არ მომი. მოდი, რომელი მე ვიყიდოთ? ე, ემერალდი, ემერალდი, რომელი? დავაი, მიდი, წავედი. მოდი. მოდი ახ. ეგ არის? ნახოთ. შემახინჯო. კაი, პეპერია ძაა რა, იცოდე, პინგი აქვს ძალიან კაი მაგას. ეგრევე. ერთი რომ დამატყა, ეგრევე შევარ. კაი, მიდი იმას ქენი რა. მოდი. წამო, წამო, წამო. შენ დამიგდებთ. მოიცა ემერალდები, სად მიგაქ, ბიჭო, წამო ვიყიდო. დაიჭი ორი. ა, მე ვიყიდო, ოკეი. მომე არ მომივა და ეგ არის ესეთი და აი ხალხო ხო რა ანუ ამ ხაზე თუ არ გაგვიმართა და თუ წავაგეთ მაშინ მე ვიწვევთ ესე იგი დაჩიფლეს რა ჩელენჯი რა და დაჩიფლავს დაჩიფლა ეს დაგაგიტო იარაღები
გამოყურებით. ხარი? დაუ. ხო რა ე? შეასრულე. ვიდეო მინდა. უი, ჭველი უნდა შეასრულე. აუცილებლად უნდა შეასრულოთ, არა ისა და? აი, მოიცა ორი ევრად. არ მარტო არ გადახვიდე, შემახინჯო შე. სადაა დაუ, შე დებილი ხო? შემახინჯო. შე დებილი ხო ხარ ხარ? დაი 13 12 ეს სპიჩი ბოდის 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 ფილად მოდი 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 აი რა გეკეთე ჩიკანა ვიდე საჩი ჩეჩი ჩეჩი ჩიკანა ვიდე ჩეჩი რო ის უყიდო ჩეჩი ჩეჩი შეშიში და აკარ ჩავარდი ჩიკირად აი ეს 3-3 let's go let's go let's go ეი ოკეი so funny man so funny 4 მაგ 4 ბოდის უკან ბოდის უკან ბოდის ეს დიფაულტი ეს დავით დავით ჩასვალი მე რაფერე ბომბა იზონბი კაი მოდი აქ წავოდი წამო საითკენ მიდი ხო მოიცა მეც დამალოდი დამალოდი წამო მოდი ვარ ე აჰა 6 ევრო მაქვს ხარ იმას უყიჯაქია ჯავშას ეგ არის წავედი წავედი ჩვენ ბაზაზე არია ჩვენ ბაზაზე არია ჩვენ ბაზაზე არია ეს გოლი წავედით 4-ა ჩვენ ბაზაზე არია გაგაფრთხილა ჩვენ ბაზაზე არია წავოდი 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 ბოკალი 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 მოდი ვარ დაიცა ცოტა უკან ვარ ვითომ მარტო შეხა ვითომ მარტო შეხა დაი დავედი შევიდე აი აქ არი აქ არი წავიდა სტოპი რა სად არის? ეგ არის. ე ვისა, იმას ვიყიდი ახლა. აა მე იმას გავაძ ბრონს გავაძლიერებ. აა ბრონი გავაძლიერებული და? ჯავშანი ვიყიდე. ოკეი. აა თუ ხა გავაძლიერებ ბრონი, ხო? თუ არ გამიძლიერებია, what the fuck? კაი. Magic Miner-ი არის. Magic Miner-ი გავაძლიერებ. როცა ბილდა კარგი გადაუკვირდი რა, არ ჩავავარდი ამ ჟის შესრულები არ დაუშვა. ხო. KO ოკეი. ესენი აქეთკენ გადავდოთ და ან და მოდი ჯობია რომ აი ასე რა. აი ბოჭა, გეფოს ვიყიდი ახლა მე. შევჭამ. ოკეი, let's go. წამო, ახლა ვისა აქ საწოლი. მოდი გრინს გადაუფუშოთ. გრინს მე შასი, მე მგონი, მე მგონი. დავი, მალე. მე დაცვა გაქვს თუ უცვადა. მიდი, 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 ჩაწიხლა ეგ არის. წავედი, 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 წავედი და ფუში. წამო, ფუში არ გვინდა. აუ ლაშა ეხა მოკვდები, დამიჯერე მოკვდები. Our freaking chance, okay? ჩენჩი გააკ. Don't lose this shit. კი, მაგ, უკარტხილად, უკარტხილად. ორი ვაქ თან. მოიცა, მოდიან მე. მოდი, მოდი. მალე, მალე, მალე. ჯერ არ მოდიან. ჩავარდა. დავა. შოკი. აა. მოვიდა, მოვიდა, მოვიდა. მოვიდა, მოვიდა, მოვიდა. მოვიდა. მოდი აქ შენი. მიდი, დავა, ჩააგდე, ჩააგდე. მიდი, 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 მიდი. მიდი. ჩამაგდო. მოკლედ ესე იგი შევედი მეორე რაუნდში. ვიც რამდენი რა? დაペტი დესტროიე და აუ მე წინა მაგრად შეაუ. და მე მგონი ვიღაცა მოდი სათხარდა შუ ლაშა საფასო. აკვარა, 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 მარცხი, შემარცხი, შემარცხი. აგე. მოიცა? მე მგონი მოდი. სად არის, აბა? ეგერი არის. მოდი ვარ. სად არის? მოდი გაუფუშოთ, სად არის? ბახი. აგე, აგერი იყო, დაიცა. აი, აი, აი. აღარ გადმოდის. გადმოდის, გადმოდის, გადმოდის. როიცი გადაბოდი. მოდი, ბიჭო. მოდი, აბა. მოდი, აბა. და გიუნა სათქარტო. აგე, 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 რა მოდი, რა მოდი. უკვე წავიდეთ. ავიღოთ რა იმერალდებიჩო. დესპასიტო. გადმოდის, გადმოდის, გადმოდის. ჩვენი ბაზად არის ეს. ჩვენ ჩვენ ჩა? ჩვენი ბაზარი. ჩვენ აი, წამო, წამო, წამო. რა თქმა უნდა. წავედი, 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 წავედი. ე, ოპა, ისა, პინკ, პიკი, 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 პიკი. ფასი კერა 3 2 1 შევედით. ეგ არის სადა. We just default. So default. We are doing no bad challenge. 4 ის ახაჭი. ეს შეიძლება მაგრამ მაინც მაგობა. კაი, წავედით ესე იგი ცენტრისაკენ ხერი ხერი. Fast. ეგ არის ერთი ცალი. აი ხან მე ვიდა, ხო იცი? აუ. მე რო დისავიღე წინაზე რო. კომერ ხოპირე. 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 ხოპირე ის რაუნდი შენზე იყო და ეხა მე არ მაინტერესებს მე ვარ. ოი, დაიწაი ე. ე. აი გაწესია ეხა. აუ, საწოლი დაგვიმტრიეს. აუ.
აუ დამალა. აუ კარგი რა. ეხა მე ვარ. უნდა დამითმალაში. უნდა დამითმო. ვიდეოს ვიღებ და უნდა დამითმო. მომდევს, მომდევს. სად ბიჭო მაჩვენე პროსტა. მაჩვენე პროსტა გავხევ. აუ ძო ფას გა გიშები არ იარა. ვა დრო. სადა ჩვენ. ეგე ვენი სამა ასეა შეასა სადა დაი აი ვიპოვე მე დავშები და სამ ცალს ავიღებ პარა რეინბოუში კია ჩვენ ხავზე ჩემი არი ჩემი ცალი რა მეც მოხდები 6 ნახავე და შენ ისე მიდი წავედი 4 ცალი მაქვს მე და 2 ცალი დამჩა აი მე ვაც ვიშალე! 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 გამიქეცი ბიჭო, გამიქეცი რა ესაკი. არ მოკვდე ხა, არ მოკვდე ლაშა, არ მოკვდე. არ მოკვდე, არ მოკვდე. ჩაგრაგე წეღარ. ვი ბიჭო, ეს იყო მაჩვენე. მაჩვენე პროსტა. მომოდი აქ ბიჭო, შენ ეხა. აი, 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 აი. აი, აი, აი. კი, ნამ ჩავარდი. დავი, დავი. მე კაცკარია, აი, კაცკარი, კაცკარი, უკარო. გადი, გადი. კადი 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 ადამიანად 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 შე შე კადი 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 დავი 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 და ეს ერთი მოკლა ეგ არის ეგ არის ეგ არის წავედით რა მოს არაფერ ჩემ ჩუშტს ასკები წავედით შუამეზე კატა 6 ემერალდი მაქვს აი ხა მანდა ვაი მე არა არ მოკლეთ არ მოკლეთ არ მიდა სხვა კაკატა უდეს ვისაც დავტროული აქ ყოგაზა აა ვაითებთან ხო ეგერ არიან დავინახეთ რა მოიცა სად წამო აი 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 კიდე გვინა ემერალდები ავიღოთ. შე რა ავიღოთ ემერალდები? აუ არა გზა არა აქვს. ანუ აი ერთი კაცი, ერთი კაცი, მოდი, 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 მოდი. მოდი ე. წვანე აი. სად ხარ? აი, ვაი მე უკან დავაი. დავაი. მიდი, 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 მიდი. დავაი, მიდი, ეგ არის, ჩავწე. მე 7, მე 7, დავაი. საით. მა ვერ გადავა. 28 მაქვს ბლოკი. ბიჭო, 28 მე 1. Просто роме ერთ. ნაცოდოაში. ნაცოდოაში. აი. არა ვის არ ყავს ბიჭო გადმოყვანილი, ვისაც გამტრეულია. საწამოვიდე. ეჭმე. აი, ეს არის უცხო. აი, მე მიდი, გეყოფა, გეყოფა, გადაიყვანე მალე. ხა, მიდი, შენ გადაიყვანე, მიდი, მიდი და გეყარაულო, მიდი. მოიცა, ერთხელ დაკიდე. დავა, მიდი, მიდი. გეყარაულო. დაიცა, ვიღაცა არის, ვიღაცა არის, დაიცა, აი. წვანე. ფაირბოლი არის კიდოს, ეხა თორე დაგე. წამო. მოიცა. დავა, მიდი, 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 ეგ არის. მოკალი. დავაი, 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 სად არის ეს არის? კი, ეგ არის. აა, ესე იგი, ეს ვიყიდოთ და ერთი ემერალდი დამჩა და ერთი მწვანე, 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 მწვანე. გაიქცა. აა, აა! ეს შენ მეგონე. აუ, შენ მე გადავებით, შემი. აი რა. ვერაშულაში ვარ. შენ, შენი ბრალია, შენ მეგონე. აუ ნაგლი ხალაშა რა. შავს იქნება მოვიდე ძმა. რატო ვარ ბიჭო მე? მოვიდა, მოვიდა. წახუთი მოვიდა. დავა ჩახტა. რა მოხდი? ხროზე. როგორიდან მოდის? სათხარში. უკნიდან მოდის. კი არა, ზევიდან თუ რა? აი, რა ებს აკეთებს? დავა ეხა წინარი, ეხა გვერდზეა, ეხა კიდე წინარი. ჩამოხტება უყურ ეხა. აუ რა ჩამოხტეს რა ბანძი იქნება. ოი მე რა ბანძია. გერხარა. კაი. აი ეგ ვინ იყო? ვინ ხარ მოდის ვიყარავი აქეთ. არა. იჰა, კაია დაუძიეს. ვიღად დარჩა, ვიღად დარჩა. აკვა დარჩა, კი არა, ხო, აკვა დარჩა, პინკი დარჩა. პინკებში ერთი დარჩა და აკვაში ეს აკვა. მიდი დაამტრია, დაამტრია, მიდი, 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 მიდი. მაგრამ ზევითად, ზევითად აჩეკაგდოს, აჩეკაგდოს. მიდი, მიდი, დავაი, დავაი, თან მოკალი, კი არა, დაამტრე. მიდი, ეგ არის. დავაი, ერთი აქვა დარჩა, ერთი პინკი დარჩა და ეგ არის. ერთი აქვა დარჩა, ერთი პინკი დარჩა. შაფრესი დაცვა. ოპა, შაფრესიც ვიყიდი, დაცოც იყიდე. იცეტრა პრაი. აი, აქვა იქეთ არის, მეორე ბაზაზეა. აა, ეს თეთრებთან არის, ე. თეთრ ბაზაზე არის აქვა. ჩვენ, ჩვენ, აა, ჩვენ წინახალზე ვიყავ იქეთ. გვერდზეა. ხო, აი მაგეთკენ არის. და ის დავა მიდი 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 ეგ არის
ერთი პინკი და ეგ არის, ერთი პინკი და ეგ არის, ერთი პინკი და ეგ არის. დავაი და ვასრულებთ. ერთი პინკი და ეგ არის ლაშუკა. ჩელენჯი, იო აიო. მოიცადე? მამე, ჩემი შესრულებული მაინც არ გაყოთ. ლაშა შესრულებული გამოდის და არა ჩემი, მაგრამ ოკეი. მაგისტეთ, ბრო. და დაჭი პლაყერ. არ დაგავიწყდეს. დაჭი პლაყერ და არა პლაგზე. მოვიდა უკან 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 უკან. მიდი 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 ეგარი ჯიჯი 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 ეგარი იზი ბრატ. ჩემ მოგებული მაინც არ არის, მაგრამ აჰემ. იზი. და მოკლედ ამ ჩვენი ვიდეო დასრულებულია. ნუ მე დიდათ ვერა, მაგრამ ლაშუკამ შეასრულა რა. ლაშუკამ შეასრულა ჩვენი ნოუბეთ ჩალენჯი. ხოასია ლაშუკა. ხოასია. ო, ეგ არის რა. ჯიჯის. ხო, რა ფაქტია რა შეასრულებულია რა. შევასრულეთ. დაკვირდეს ხოცე. აა. ფაიგი. და მოკლედ ამი ჩვენი ვიდეო დასრულებულია. თუ მეგეწონათ აუცილებლად და ლაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი და ფაფის არხი და ამით და ამის არხი არ გამოიწერეთ და გემში დაბებით გამოიწერეთ და გემში დაბებით peace.